მართლმადიდებლური ეკლესია დღეს ამაღლების დღესასწაულზე იმობს. ამაღლება აღდგომიდან მე-40 დღეს, მე-6 კვირის 5 შაბათს აღევლინება. დღესასწაულთან დაკავშირებით გორის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარში წირვალოცა მღვდელმა გიორგე კარელიძემ აღავლინა, რომლის დასრულების შემდეგ შეკრებილებს დღესასწაული მიულოცა და ტრადიციული ქადაგებით მიმართა. წმინდა სახარების მიხედვით ქრისტე თავის მოწაფებს აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და სასუფევლის შესახებ მოუთხრობდა. აღდგომიდან მე-40 დღეს მოწაფეები გალილეიდან იერუსალიმში ერთ სახლში შეიკრიბნენ, სადაც მათ მაცხოვარი გამოეცხადათ. იესომ შეკრებილ თაღუთქვა, რომ მალე მოულენდა სული წმინდას და უბრძანა იერუსალიმს არ წასულიყვნენ. დღესვე მართლმადიდებელი ეკლესია ასევე ფერეიდანში, ირანში, ქრისტეს სარწმუნოებისთვის მუსლიმებისაგან წამებული ქართველების ხსენებას აღნიშნავს. გილოცავთ ყველა სამაღლების წინვალე დღესასწაულს. 12-დან საუფლოს ერთ-ერთ უდიდეს დღესასწაულს, რომელიც შემდგომი დღესასწაულია აღდგომისა და წინაუძღვის სულთმოფენების დღესასწაულს. აცხორი სამაღლებით მოხდა კაცობრივი ბუნების ცათამაღლება, ის მამული წია, რომელიც ადამიანმა დაკარგა ცოდვითაცემის შემდეგ 60-ში, ის მაცხოვარმა ისევ აღადგინა და დააბრუნა ცათასასუფეველში. ამას ვზეიმობდა, ეს ჩვენი საწინდარი არის იმისა, რომ ჩვენი ბუნება, ჩვენი შინაგანი მდგომარეობა, ჩვენი სულიერი მდგომარეობა ამაღლდეს. ერთო დიდებულო, დღევანდელის მადლობა ძალებს, შეეწიოს საქართველოს დღევანდელი წინვალი დღესასწაული და თავისი ახალი ბედნიერის, სიკეთის, სიმრავლის, ყოველივე ახალი წარმატებების და ამ გაჭირვების და როგორღაც ჩვენი ქვეყნის გამოსვლის და საქართველოს გამწინების ყოფილიყოს, რომელიც მადლი შეეწიოს მთლიანად საქართველოს.